მოუწოდებლის დასამატებლად შევდივართ შეზღუდვების მოდულში სასტუმრო ინფორმაციიდან ვირჩევთ მოუწოდებლებს. აქ გამოჩნდება ჩვენს მიერ დამატებული მოუწოდებლები, რომლებიც შეგვიძლია დავალაგოთ ჯგუფებში. ჯგუფების დამატება ხდება საქაღალდის ღილაკით, ხოლო მოუწოდებლის დამატება ხდება პლიუს ღილაკზე დაჭერით. თუ ვიცით მოუწოდებლის აიდენტიფიკაციო ნომერი ან პირადი ნომერი, ჩავწერთ აიდენტიფიკაციო ნომერის გასწვრივ, დავაწყობთ გლობუს და ავტომატურად შეივსება შესაბამისი ველები. დასახელება არის თუ არა დღგ-ის გადამხდელი, იურიდიული ფორმა. ხელით შეგვიძლია გავწეროთ საბანკო ანგარიში. ავტომატურად შეივსება იურიდიული მისამართის სველი. ამ ინფორმაციის გარდა შეგვიძლია დამატებით ინფორმაციის შეტანა. თუ მოუწოდებელთან გვაქვს რაიმე სახის ურთიერთობა, შესყიდვა ან თანხის გადახდა და ეს ოპერაციები გაფორმებულია ბალანში, ეს ყველაფერი გამჩნდება მოუწოდებლის აქტივობაში. ხოლო ქვემოთ გაფორმებული დოკუმენტის საფუძველზე შეგვიძლია ვნახოთ თანხობრივი ნაშთი, ანუ მოუწოდებელთან დავალიანება. დავაჭიროთ ღილაკს ჩაწერა და დახურვა. დამატებული მოუწოდებელი გამოგიჩნდება მოუწოდებლის წიაში.